მოგესალმებით მეგობრებო. ჩემს კი ეს დიდი იმედი მაქვს, ყურადღებას არ მიაქცევთ, რატომღაც ეს დავიყენე. მოკლედ, იმიტომ დავიყენე, რომ ანუ ან ის მეორე აქაუნტზე აქვს ასეთი სკინი. მე ხა მეორე აქაუნტს ვერ ვქმნი, მეც ესეთი სკინი დავიყენე. ხო და ეს სკინი მეც დავიყენე მსგავსი რაღაცა. ხო და დღეს რაზე მინდოდა საუბარი თქვენთან. უკვე ძალიან ბევრი ვიდეო მაქვს გადაღებული, მაგრამ ვერ ვახერხებ დადებას. YouTube-ი რაღაცას მიბლოკავს თუ რაღაც მას შვება. და ანუ იმედი გამოვასწორებ და ის ვიდეო თუ ნახეთ, ანუ გამოვასწორებ და აქტიურად ვარ, იმიტომ რომ ვიღებ ძალიან ბევრ ვიდეოს, რომ მე ერთად ავდო ყველა. გამომწერები აქტიურად მემატება, რითაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით, YouTube-იდან არ წავსულო და ეგ იცოდეთ. ხო, ის სკინი მექნება ცოტა ხანი. მე რაღაც უბრალოდ არ დავიბრუნებ ისევ იმ სკინს. ალბათ ის ვიდეო გახსოვთ. ლამარას სულამზე ჯოყმა ყიძეს რომ ვექცეოდით. 14 ივნისს რომ ნამდე უსათაურო ვიდეოა, მაგრამ ფოტოებს ჩაგისვავთ. ალბათ ეგ ვიდეო გახსოვთ და მოკლედ აქ ვიდეოს ვიდეოს ბოლოს თუ შუას აღარ მახსოვს, მაგრამ ვიდეოში მოხდა რომელი რაღაცა წუთას, როცა მე და ანი ვბოდით აი ამ გზაზე. ხო, განახებთ. აი ამ გზაზე რომ მივბოდით, აი აქ არის ერთი სახლი. ამ გზაზე ჩვენ მივდიოდით, აქ შეგვხვდა სახლი. იმ წამსვე მამა მithქდა ასეთი იდეა, მეთქი მივა იქ ლამაზე რომ ჯობია სახლი. ეხა მივალ და უფრო კარგად განახებთ რა სახლზე ვგულისხმობ. თქვენ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. 300 გამომწერზე რო ვარ, იქნება გათამაშება. მე აი ამ სახლზე ვიძახი. როდესაც სახლში შევედით, რაღაც აუხსნელი მოხდა ანუ გაყვითლდა ყველაფერი. ფოტოებს ჩაგისვამთ. იმედია ჩაგისვამთ. მაგ ვიდეოს მერე კი ძალიან დიდი ხანი გავიდა და დაადებით დღეც უკვე მქონდა რელიზ. სულ გადმომიწოდა, მაგრამ დღეს მომიფიქრდა ასეთი რაღაცა. რატო არის ამ სახლში მასეთი რაღაცა? აი აქ ყველაფერი გაყვითლდა. აი ეს წერილი, ეს პაროლი და რა ხდება ამ სახლში? თუ თქვენ გინდათ რომ მე ეს ვიდეო დავდო, გამოიწერეთ ჩემი არხი და მინდოს კომენტარებში და მიწერეთ. კი.